მოგესალმებით. დღეს პარასკევია და თქვენ უყურებთ თემას. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ქალბატონი მაია ჩხარტიშვილი, საკრებულოს წევრი, სოციალურ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე და ზვია ჩუბითიძე, მერის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი. დიდი მადლობა იმისათვის, რომ მოხვედი ჩვენთან და ღებულობთ ამ გადაცემაში მონაწილეობას. ქალბატონი მაია, თავდაპირველად მოდით გვიამბეთ თქვენი სამსახურის შესახებ, თქვენი სამსახურის ფუნქციის შესახებ. Გმადლობთ მოწვევისათვის, ქალბატონი მაია, მე ვესალმები თქვენს მაყურებელს. Социальная საკითხთა კომისია არის ერთ-ერთი ყველაზე მრავალრიცხოვანი კომისია, მე ესე ვიტყოდი, სადაც გაერთიანებულია განათლება, კულტურა, რელიგია, ახალგაზრდობა, სპორტი, მოსახლეობის ჯანმრთელობა და სოციალური დაცვა. აქედან გამომდინარე, შესაბამისად საქმეც ბევრია, პრობლემაც ბევრია და მე ალბათ დავასწრებ თქვენს კითხვას და ვიტყვი, რომ გარკვეული ცვლილებებით ამ მიმართულებით ჩემი კომისიის ფარგლებში იგეგმება ახალი პროექტები, ნუ ამაზე ალბათ მოგვიანებით ვისაუბრებ. ქალბატონ მაია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თქვენს კომისიას ჰქვია სოციალურ საკითხთა კომისია და არის მასში სხვა ბევრი სფერო გაერთიანებული. როგორ ხდება სხვადასხვა სფეროს კურირება? ყავთ მოადგილეები ან სპეციალისტები, ვისაც აქვს უშუალო თითოეული სფეროს თან შეხება და გაწვდიან თქვენ ინფორმაციას, თვითონ რიგითი მოქალაქეები მოგმართავენ თუ როგორ გაქვთ ეს ყველაფერი აწყობილი? მართალი ხარ, ბრძანდებით ქალბატონო თეა, ძალიან დიდი კომისიაა, თუმცა თითოეულ ამ მიმართულებას ყავს სამსახურის უფროსები, რომლებთანაც მჭიდრო კავშირი მაქვს და ყველანაირი ინფორმაცია მაქსიმალურად ესეთი ოპერატიულად ხდება მოწოდება, ასე რომ მე კომუნიკაცია გვაქვს. მაგრამ მე ახლა მინდა თქვა თქვენი ეთერი საშუალებით მოსახლეობას უთხარ, რომ რამდენიმე დღეში Facebook ინტერნეტ სივრცეში იქნება Facebook-ზე ჩვენი კომისიის გვერდი, სადაც მინდა მოსახლეობასთანაც, არამხოლოდ სამსახურებთან ესეთი კომუნიკაცია, არამედ ჩვენს ძვირფას თანამოქალაქეებთან და გთხოვთ, დამიმეგობრდით Facebook-ზე და ყოველგვარი თქვენი ინიციატივა. ჩვენ განსაზღვრული გვაქვს გარკვეული საინიციატივო ჯგუფების შექმნაც, ეს იქნება ქალთა თუ ახალგაზრდული და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენთან კომუნიკაცია მჭირდება, ჩემო ძვირფასო ფოთელებო, და თქვენგან მოსმენა ინიციატივების, რეკომენდაციების და ასე შემდეგ. როგორც წესი, გაქვთ თუ არა მოქალაქეთა მიღების საათები? თუ გაქვთ, ეს არის ყოველდღიურად თუ გაქვთ რომელიმე ერთი დღე და ამ დროს ხვდებით მოქალაქეებს? მე ისევე როგორც ჩემი კოლეგები საკრებულოში ხალხის რჩეული ვართ, მუდამზად ვართ ნებისმიერ დროს, თუმცა მე ამ საკითხთან დაკავშირებით ჩემი მოსაზრება მაქვს, რომ მზად ვარ 9-დან 9-მდე მივიღო მოქალაქეები, მაგრამ ვფიქრობ ეს საკითხი დასარეგულირებელია და ყოველდღიურად არ. მე მინდა, რომ კვირაში ორი დღე მქონდეს მიღების დღე და დანარჩენი დღეები, იმიტომ რომ ზოგჯერ იცით რა ხდება, დანარჩენი დღეები უბრალოდ სამუშაოდ, უბრალოდ გასასვლელად თქვათ გარკვეულ ობიექტებზე სკოლებში, იმიტომ რომ ხდება ზოგჯერ ისე, რომ მოქალაქეები მოგმართავენ, მაგრამ მე არ ვიმყოფები სამუშაო კაბინეტში, იმიტომ რომ თქვათ საბავშვო ბაღში ერთ-ერთში მაქვს გარკვეული ჩემი საქმე, მოსაწესრიგებელი და მოსაგვარებელი და დასათვალიერებელი. ამიტომ ეს ზადვარ მუდამ, მაგრამ ვფიქრობ, რომ აი ესეთი დღეების, მიღების დღეების დანიშნა ალბათ ამას შეიტყობენ Facebook გვერდიდან, რომლის ამუშავებასაც აპირებთ უახლოესი მომავლისთვის. მოდით ბატონ ზვიაც მიმართოთ იგივე კითხვა, თქვენი სამსახურის ფუნქციის შესახებ გვიამბეთ. მოგესალმებით ქალბატონო, მოგესალმებით. ადმინისტრაციული სამსახური ზოგადად არამარტო საჯარო დაწესებულებაში, არამედ ნებისმიერ კერძო კომპანიაშიც კი ადმინისტრაცია, ასე ვთქვათ, წარმართავს აი ამ კონკრეტული დაწესებულების, ანუ უზრუნველყოფს გამართულ მუშაობას. აქ იგულისხმება ბევრი თემა, ბევრი მიმართულება აქვს ადმინისტრაციულ სამსახურს. ეს არის იურიდიული საქმიანობა, მერიის და უშუალოდ იგივე პასუხის გაცემა, მოპასუხე მოსარჩელე მხარეებთან ან რაიმე იურიდიული დოკუმენტის შედგენა, ხელშეკრულების გაფორმება, ბევრ შემთხვევაში იგივე ადამიანური რესურსების მართვა, ზოგადად მუნიციპალიტეტის გამართული მუშაობისათვის მატერიალურ-ტექნიკური უზრუნველყოფა, საგარეო ურთიერთობა და პროტოკოლი, ასე ვთქვათ, რომელიც საგარეო ურთიერთობებს კავშირებს, არეგულირებს და ასე ვთქვათ, მთელ რიგ ისეთ დეტალებს აგვარებს, რაც დაუშვათ იგივე სტუმრებთან მოწვეულ, ასე ვთქვათ, საზოგადოებასთან გარკვეულ ურთიერთობებს აყალიბებს.
მსოფლიო საზოგადოებას უნდა ურთიერთობის განყოფილება, რომელიც ბევრი საკითხებზეა პასუხისმგებელი, იგივე ჩვენი აქტივობები, საზოგადოების აქტივობების, აი ამ ინფორმაციების დამუშავება, რეალიზება და შემდეგ ზოგადად საქმის წარმოება, შემოსული კორესპონდენციების აღწერა, აღნუსხვა, ამის რეგისტრაცია, მიმართულებების მიცემა სამსახურებზე, გადამისამართება, ასე ვთქვათ, უბრალო ემით რო ვთქვა და კიდევ ძალიან ბევრი ისეთი. გაქვთ არა მოქალაქეთა მიღების საათები? რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ყოველ ორშაბათ დღეს არის დაწესებული მერიაში მოქალაქეთა მიღება. აქ მონაწილეობს მერის სპეციალური წარმომადგენლები ტერიტორიულ უბნებზე, 4 უბანია როგორც მოიხსენებათ ამისთანა, ასევე მონაწილეობს აუცილებლად ჯანდაცვის სამსახურის უფროსი, ვინაიდან ძირითადი პრობლემატიკა ამ მოსახლეობიდან ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფის საკითხებს ეხება, ასევე მონაწილეობს საზოგადოებას ამურთიერთობის განყოფილება, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში მათ უწევთ ბევრ საკითხზე რეაგირება, მონაწილეობს მე როგორც ადმინისტრაციის უფროსი ხშირ შემთხვევაში, ასევე მერის მოადგილეები ერთვებიან და მთლიანობაში თითქმის პრაქტიკულად ყველა სამსახური მონაწილეობს. არის ის შემთხვევაში, თავად მერიც ხდება მოსახლეობას, ნუ დამატებით კიდევ თუ სხვა დღეებში რაღაც გადაუდებელი შეხვედრის აუცილებლობა დადგა კონკრეტულ მოქალაქესთან, ჩვეულებრივად მერიც ხდება მას, მოადგილეებიც, მე ხდები პირადად, ნებისმიერი სამსახურის უფროსი საჭიროების დამიხედვით, ისე რომ არის მხოლოდ ორშაბათი ამისთვის გათვალისწინებული, ეგრე არ არის. Ну, ძირითადი შეხვედრის თარიღი არის ორშაბათი და ამჩენ დღეებსაც ჩვენ ჩვეულებრივად ხდებით მოსახლეობას იმ აუცილებლობიდან გამომდინარე, რაც დადგება იმ მომენტში. გმადლობთ. ქალბატონმა აი უახლესი მომავლისთვის იგეგმება გადაუდებელი სამედიცინო სამსახურის ემერჯენსი შექმნა, იქნებ უფრო დაწვლებით გვიანბოთ ამის შესახებ. სამედიცინო მდგომარეობა ფონდშია, მე ვთვლი და არა მხოლოდ მე, სამედიცინო საზოგადოებაც მეთანხმება, რომ არადამაკმაყოფილებელია. მე არ დავისწრებ წინაწლების მიმოხილვას, მაგრამ ქალაქის ავადმყოფო, როგორც მოგიხსენით, 2007 წელს გასყვისდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ზედმეტად რაღაც მონიტორინგის და თქვათ გარკვეული საკითხების თემების მოთხოვნის უფლება, როგორ, ნუ არ გვაქვს. მოდით ესე ბილად ვიტყვი, არ გვაქვს. მე არ ვიცი რატომ, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ მართულ კომპანიას არ სურს ან არ შეუძლია დააკმაყოფილოს ფოთის მოსახლეობის სამედიცინო მოთხოვნები და კარგად ვიცი, რომ ქალაქში ამ საკითხთან დაკავშირებით არის უკმაყოფილება. მე ვეთანხმები მოსახლეობის დიდ ნაწილს და იმისათვის, რომ სამედიცინო სერვისი გაუმჯობესდეს, საჭირო გახდა დადგა დღის წესრიგში საკითხი, რომ შეიქმნას გადაუდებელი სამედიცინო დახმარებების სამსახური, ანუ ემერჯენსი. ეს არის 24 საათიანი ამბულატორიული მომსახურეობა. მე გეტყვით აქვე, რომ 900-მდე კოდი, ანუ 900-მდე ნოზოლოგია მოსახლეობისთვის არის უფასო, საყოველთაო დაზღვევის პროგრამის ფარგლებში ფინანსდება და უნდა ვთქვა, რომ ეს არის კვალიფიციური სამედიცინო დახმარება, სადაც კრიტიკული მედიცინის სპეციალისტები მუშაობენ. ეხა ჩვენ რა ეტაპზე ვართ? რა თქმა უნდა, მერიიდან მხარდაჭერა და სათავშდომარის მხარდაჭერა მაქვს, იმიტომ რომ ეს კინეული თემაა და სხვას მე არც არაფერს მოველოდი. საქმე შენობაშია. ანუ ჩვენ გვჭირდება არა მხოლოდ ერთი შენობა, იმიტომ რომ ეხლა ვიტყვი, არამედ გვჭირდებოდა გარკვეული ტერიტორია, თქვათ, მხოლოდ ემერჯენსისთვის არა შენობა, იმიტომ რომ ჩვენ მომავალში ვაპირებთ, ესე გეგმავთ, რომ ეს გინდა პირველი ეტაპი ემერჯენსის სამსახურის შექმნა და დავაანონსებ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მაქვს მე ამ შესაბამისის ვიანდ დამეთანხმება, რომ ქალაქის მერიც და საკრებულოს თავმჯდომარეც შევთანხმდით, რომ ცენტრი გარკვეული უნდა შეიქმნას, ანუ პატარა სტაციონარი, დავუშვათ 25-30 პაციენტს. ეს უკვე მეორე ეტაპია. მუშაობთ აგრეთვე სკრინინგ ცენტრთან, ონკოლოგიური საავადმყოფოს მთავარეკითან, დირექტორთან მაქვს გარკვეული ურთიერთობები და გვინდა, რომ სკრინინგ ცენტრიც გაიხსნას. შინმოვლის პროგრამა, უფრო ზუსტად რომ თქვა, სამედიცინო და სოციალური რეაბილიტაციის ცენტრიც გვინდა. კი, მაგრამ აი მე ვიცი, რომ ტერიტორია გვჭირდებოდა ისეთი, რომ ყველა ეს სამსახური ერთად განლაგებულიყო, კომპლექსურად ყოფილიყო და აქვე მოვიაზრებთ
ჩვენი საზრაფო სამეცნიერო სამსახურის განლაგებასაც. ამისათვის ჩვენ თხოვეთ ეკონომიკის სამინისტროს მიმართეთ თხოვნით, რომ მათ ბალანსზე არსებული ყოფილი ფსიქიატრიული თვალწინებები ერქვა, ხო? ზოგადად ციხის შენობა, მოდით ესე ვთქვა, მშვიდობის ქუჩაზე მდებარეობს, რომელიც ძალიან გჭირდება აი ამ კონკრეტული მიზნებისთვის, სამედიცინო სერვის გულისხმობ და სოციალურსაც, და მინდა ვთქვა, რომ ეკონომიკის სამინისტრო წამოვიდა თანამშრომლობაზე, ჯერ ზუსტად ბოლომდე არ არის საკითხი გადაწყვეტილი, მაგრამ ვფიქრობ დაგებითად გადაწყდება. ემერჯენსი სამსახურზე კიდევ მინდა ვთქვა, რომ ეს არის ვიმეორებ ეს, რა თქმა უნდა, დამოუკიდებლად ემერჯენსი სამსახური არ არის სრულფასოვანი სერვისი, მაგრამ როგორც ინიციატორი ამ თემის, აი ამ საკითხის, მე პირობას ვაძლევ ფოთელებს, რომ იგრძნობენ გაუმჯობესებას. ქაპიტანმა ერთისთვის ვარაუდობთ მის გახსნას, მოდით პირდაპირ ესე ვთქვათ. ესე იგი, პირველ ეტაპზე ველოდები ჩენობის გადმოცემის საკითხის დასრულებას. ეს საკითხი დავიწყეთ უკვე გარკვეული პერიოდია და სავარაუდოდ გარდაშენების ალბათ საუბარი იქნება იგივე სპეციფიკურ ტექნიკაზე თუ აპარატურაზე, კვალიფიციურ კადრებზე. ჩვენ ეტაპობრივად მუშაობთ. პირველი ეტაპი ეს არის აი აღნიშნული ტერიტორიის გადმოცემა. მეორე ეტაპი ეს არის სარემონტო სამუშაოები, იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავაკმაყოფილოთ ლიცენზიის პირობები, მოვიპოვოთ ეს ლიცენზია. ამისათვის გამოიყო ბიუჯეტში ფული და მეორე ეტაპი ეს იქნება სწორედ ეს სამშენებლო სარემონტო სამუშაოები. მესამე და მეოთხე ეტაპი, მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის უკვე რთული თემები, აქ არის აპარატურის ლიზინგი, რომელიც უკვე გავლილი თემაა, თქვა თბილისში და სხვადასხვა ქალაქებში, გვაქვს კონსულტაციები სხვადასხვა ემერჯენსი სამსახურის მენეჯერებთან და მე ვფიქრობ, ეს ძალიან სწრაფად გადაწყდება. მთავარია შენობის ტერიტორიის გადმოცემა გადაწყდეს და რემონტი, რომელიც იცის კარგად ჩვენმა მოსახლეობამას და ქვეც გამოტანათია, რომ ეს ტენდერი უნდა გამოცხადდეს, ანუ ჩვენ ვარაუდობთ, რომ სადღაც მაისისთვის, ივნისისთვის რემონტი თუ დასრულდება და ყველაფერი კარგად განვითარდება, ძალიან სწრაფად ავაწყობთ. ყოველ შემთხვევაში მოდი ზაფხული და კადრებს რაც შეეხება, ძალიან მკაცრად არის ლიცენზიის პირობებში ვინ. ველა არა, მე ესე მოკლედ ვიტყვი. კრიტიკული მედიცინა ეს არის ახალი სპეციალობა ჩვენს სამედიცინო სფეროში, მაგრამ გარკვეული კაცრად მითითებულია, ვის შეუძლია გაიაროს ტრენინგი, ყველას რა თქმა უნდა ვერა, ნუ ცნობისთვის მაგალითად თერაპევტი და კარდიოლოგი ვერ გაივლიან ამ ლიცენზიის პირობებს, მაგრამ რეანიმატოლოგები და ანესთეზიოლოგები, რომლებთაც ნამუშევარი აქვთ, მე ამას ყველაფერს გამოვაქვეყნებ Facebook-ზე, ხო, ეს ძალიან ისეთი დეტალური ინფორმაცია, მაგრამ ჩვენ ყავს ფოთში კადრები, ძალიან მიხარია, რომ ჩვენ მუშაობდი იმაზე, რომ გარკვეული პერიოდით ეს კადრები ჩამოგვეყვანა სხვადასხვა რეგიონიდან და ფიქრობ, მერიის მხარდაჭერა იქნება, რომ რამოდენიმე კიდევ ჩვენი ექიმი შეუწყოთ ექიმებს ხელი, რომ სპეციალიზაცია გაიარონ და მოიპოვონ აი ეს ლიცენზია ემერჯენსში მუშაობაზე. გარდა ამისა, დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან თავიდან ვეთქვა, ხო ბატონო, მაი ამ იმ საკითხს შეხო, რომ ზოგადად სამედიცინო კუთხით მომსახურება დღეს ჩვენი ქალაქის მოსახლეობისთვის არ არის დამაკმაყოფილი, სწორედ ეს იმპულსი, ეს უკმაყოფილება გახდა ჩვენთვის ის მამოძრავებელი, რომ აქ გამოსავალი გვეპოვა და გვაქვს იდეა. გაქვს თანამშრომლობთ ადმინისტრაციასთან, საავადმყოფოს ადმინისტრაციას გულისხმობთ. სამდენად კოორდინირებულად. ადმინისტრაციას არის სრულად კერძო ობიექტი, კერძო კომპანია, მას აქვს თავისი კომერციული გეგმა, პროექტი და ეს თვითონ მიხედავს თავის თავს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა ცოტა რეალური კონკურენცია შექმნათ ქალაქში, ვინაიდან დღეს ქალაქის მოსახლეობა ჭირდება ქალაქში ნორმალური სრულყოფილი სამედიცინო მომსახურება, რაც სამწუხაროდ არ არის და ამისთვის ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს. იგივე მინდა ქალბატონმა იას უთხრა, რომ ჩვენგან უკვე ოფიციალურად გაგზავნილა ქონების მათთვის აგენტოში მოთხოვნა ფართის გადმოცემასთან დაკავშირებით, მოგესწონება სახელმწიფო საკუთრებაში ეს ფართი, იმიტომ რომ მას ჭირდება სერიოზული ფართი, სადაც იგივე სასწრაფო დახმარების სამსახურიც განლაგდება, ვინაიდან დღევანდელი პოლიკლინიკის შენობა ეს არის
კლავდა კლავ კერძო კომპანია და სასაბუთ დახმარების სამსახური პრაქტიკულად შეკედლებულია იქ სხვის ქონებაში და ის მათაც ჭირდება მიხედვა. მთლიანობაში ჩვენ ამ საკითხებს ვუგებით კომპლექსურად და ვმუშაობთ სერიოზულად. მე თუ შეიძლება ვიტყვი იგივე კითხვაზე, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენს საავადმყოფოს მაინც ესე ვიტყვი, რომ ეს საავადმყოფო ჩვენი ქალაქის ტერიტორიაზე ფუნქციონირებს, არ აქვს სამედიცინო აპარატურა თანამედროვე. არ ყავს კადრები. ეს ინფორმაცია საიდან, ქალბატონო მაიო? ეს ინფორმაცია მოვიპოვე ძირითადად ფოთში სამედიცინო საზოგადოებიდან. მე მეცაც გეტყვით, რომ ოდესაც მე გარკვეული ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ის ინფორმაცია, რომლის მოწოდებად მათ შეეძლოთ, მე უარი მივიღე, თუმცა იგივე ინფორმაცია, ნუ იქ იყო სხვადასხვა სასაცილო, საავადმყოფოს ადმინისტრაციამ არ მომაწოდა ეს ინფორმაცია, თუმცა მაშინ მოთხოვნა მე გავაკეთე როგორც მოქალაქემ, ეს ინფორმაცია საჯაროა და აქვე მინდა ვთქვა, რომ იგივე ინფორმაცია ჯანმრთელობის სამინისტრომ დაუბრკოლებლივ მომაწოდა და მე მაინც მოვიპოვე ეს ინფორმაცია, მაგრამ ჩვენმა საავადმყოფომ, მოდით ესე დავარქვათ, ამ სამედიცინო კორპორაციის საავადმყოფომ უარი მითხრა. მე ზუსტად ვიცი, აგრეთვე მოსახლეობასთან მაქვს შეხვედრა, ვიცი უამრავი ცალკეული მაგალითი. მე მეც დღეს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ალბათ გვექნება შეხვედრა. მე მაინც ვარაუდობ, რომ ჩვენი შეხვედრა შედგება და ბრალდებები არ მინდა დაუსაბუთებელი იყოს. მე ზუსტად ვიცი, რომ სამედიცინო აპარატურა არ არის, თანამედროვე რენტგენის აპარატიც კი აქვს პორტატული. ანუ სტაციონარი არ აქვთ. ეს ერთი. არ ყავთ რიგი სპეციალისტები, რომლის გარეშე წარმოუდგენელია, რომ იფუნქციონიროს საავადმყოფომ და მოსახლეობას მიაწოდოს ნორმალური სამწუხაროდ. სამწუხაროდ არ ყავს გადაცემაში საავადმყოფოს წარმომადგენელი, რომ მათი არგუმენტებიც მოვისმინოთ. ჩვენ მზად ვართ, რომ დავუძმოთ მათ ეთერი და მოვისმინოთ მათი პოზიციები. ამიტომ დღეს მეტი არ ვარ. კარგი. ყოველ შემთხვევაში ემერჯენსი სამედიცინო და სოციალური რეაბილიტაციის ცენტრის შექმნაზე ძალიან ბევრს საუბრობენ. ქალბატონ მაია, რას გულისხმობს ამ სამსახურის შექმნა და რა სტადიაშია მუშაობის პროცესი? სამედიცინო და სოციალური რეაბილიტაციის ცენტრი, ეს არის იგივე შინმოვლის პროგრამა. შინმოვლის პროგრამა გულისხმობს სერვისის მიწოდებას, სოციალურ და სამედიცინო სერვისს გულისხმობს იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც არ შეუძლიათ საკუთარი თავის მოვლა. ანუ ეს ყოველთვის ლოგის მიჯაჭვული არ არის, შეიძლება იყოს მუდმივი ან დროებითი რაღაც პათოლოგიის გამო. ამ პროგრამაში გულისხმება საექიმო მომსახურება, საექთნო მომსახურება, სოციალური და საყოფაცხოვრებო მომსახურება. ანუ უფრო მარტივად აი ესე გასაგებად რომ თქვა, ექიმი აფასებს ესეთი პაციენტის მდგომარეობას, ექთანი უწევს მას დახმარებას, სპეციფიურ დახმარებას, აქ ზონდით კვებიდან დაწყებული. ეს არ არის აუცილებელი, რომ იყოს შეზღუდული შესაძლებლობები მქონე, როგორც ქალი. ელაპარაკობთ ადამიანებზე, რომლებსაც არ შეუძლიათ საკუთარი თავის მოვლა. რა თქმა უნდა, შეზღუდული შესაძლებლობების იგულისხმება მათ შორის, მათ შორის იგულისხმება აგრეთვე თქვათ პალიატიური ზრუნვის ბენეფიციარები, რომლებსაც პალიატიური ზრუნვა ჭირდება და ჩვენ არ გვაქვს ქალაქში ამ ეტაპზე აი ესეთი სტაციონარი და ასე შემდეგ. დროებითი უნარ შეზღუდულებიც ვნახოთ, როგორ მოვიცავთ აი ამ ინფორმაციას ვაგროვებთ. საყოფაცხოვრებო მსახურეობაც შედის და სოციალურიც, ანუ არ შეუძლია მას სახლიდან გასვლა. ყველანაირი დახმარება, რომ მას ცოტათი შეუმსუბუქოთ მდგომარეობა, ეს იქნება გადასახადების გადახდაც მათ შორის, ნათურის გამოცვლაც, რაღაცა ელექტროხელსაწყოების შეკეთებაც, ყველაფერზე და არა მხოლოდ საექიმო პროდუქტის მოტანა. არის სხვა ქალაქებში მსგავსი სამსახურის არსებობის პრეცედენტი? არის. მე ვიცი მხოლოდ ორი ქალაქი სამწუხაროდ, ეს არის თბილისი და გორი, სადაც მე ვნახე. და რამდენად წარმატებულად მუშაობს ეს სამსახური? დაფინანსება საჭირო. მოდით ესე ვიტყვი, ძალიან წარმატებულია. თუ მე ვთვლი, რომ წარმატება ეს არის, როცა შენი მოსახლეობა კმაყოფილია. მე ეს მიმაჩნია წარმატების ერთ-ერთ კრიტერიუმად. ძალიან საჭირო. ვინიქნებიან ამ სამსახურის თანამშრომლები, რიგითი მოქალაქეები, მოხალისეები თუ აუცილებლად კადრები, რომლებიც დასაქმდებიან? ეს იგი ექიმი და ექთნები
შესაბამისად აუცილებლად გაივლიან ტრენინგ, ჩვენ ამაზეც ვიმუშავეთ და გადავწყვეტთ ახლა ეს ისეთი ტექნიკური საკითხებია, როგორც კი დამთავრდება ეს ბიუჯეტის ციებცხელებას დავარქმევდი მე ამ პერიოდს, მაშინვე გადავწყვეტ, რა თქმა უნდა შესაბამისი ტრენინგი უნდა გაიარონ, საოჯახო ექიმის ტრენინგი, ესე ქვია საოჯახო მედიცინა, და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლებათ ამ პროგრამაში ჩართვა. ჩვენ არ გვყავს ბერამდენადაც მაქვს ინფორმაცია, მაგრამ ტრენინგი არ არის ხანგრძლივი, აი კრიტიკული მედიცინის სპეციალისტებისგან განსხვავებით, და ტრენინგი დაახლოებით 10 თვეა. აქ არის შევთანხმდებით ალბათ სავარაუდოდ 10-12 დღიანი ტრენინგი და მხოლოდ ამის შემდეგ შეძლებენ ისინი ამ მომსახურების გაწევას. და აქვე ვიტყვი, რომ აუცილებლად აი ამ საქმეში მე დიდი იმედი მაქვს, რომ ახალგაზრდულ ცენტრზე ალბათ მოგვიანებით ვილაპარაკებთ, მაგრამ იქ არის ერთ-ერთი მიმართულება მოხალისეები, მოხალისეებიც ჩაერთვებიან აი ამ საქმეში. გასაგებია და თქვენს მიერ ნახსენები ახალგაზრდული ცენტრი, რომლის შექმნასაც გეგმავთ უახლოესი მომავლისთვის, რას გვეტყვით ამის შესახებ? ახალგაზრდული ცენტრი თავდაპირველად, როცა ეს ინიციატივა გაჟღერდა, ბევრ ჩემს კოლეგასაც, როგორ გითხრათ, ბევრ ჩემს კოლეგას ჰქონდა კითხვა, ჩვენ ხომ გვაქვს უკვე ახალგაზრდული ცენტრი? ჩვენ გვაქვს ძალიან მშვენიერი მოსწავლე ახალგაზრდული შემოქმედებითი ცენტრი, მაგრამ ეს აბსოლუტურად სხვადასხვა თემებია, იმიტომ რომ არსებული ცენტრი შეესაბამება ჰობი განათლებას, ხოლო ის ახალგაზრდული ცენტრი, რომელიც ეხლა აი ამ 21 საუკუნეში ფუნქციონირებს, არსებითად განსხვავდება არსებული ცენტრისგან. ეს არის ახალგაზრდული ცენტრი, სადაც სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება ხდება. მოდით ზოგადად ეს შეიძლება გამოვიყენოთ დემისად. სადაც ხდება ყველა მიმართულება, რაც ახალგაზრდებისთვის საინტერესოა. განათლება, ფორმალური და არაფორმალური განათლება, მონაწილეობა, კულტურა და სპორტი, გარემოს დაცვა, მოხალისეები, სკაუტები, არ გამორჩეს რაიმე პრობლემ, განსაკუთრებული საჭიროების მქონე ახალგაზრდების რეინტეგრაციის და რესოციალიზაცია. ანუ ეს არის უზარმაზარი საინტერესო თემა. რა თქმა უნდა, მე ვიმედოვნებ, რომ ჩვენ აუცილებლად ჩავერთვებით საერთაშორისო ახალგაზრდულ ცენტრებში და პროგრამებში, შესაძლოა გაცვლითი პროგრამებიც. რა თქმა უნდა, და მე დიდი მადლობა მინდა ქედან უთხრა სპორტის სამინისტროს და ახალგაზრდულ დეპარტამენტს, რომლებიც აქტიურად გვიჭერენ ჩვენ ფოთელებს მხარს და ვნახოთ როგორ მათი მხარდაჭერა რას გულისხმობთ, რა იგულისხმება მათ მხარდაჭერაში ხალხთან? მათი მხარდაჭერა თუნდაც იმაში, რომ თუ ჩვენ შევქმნით ამ ახალგაზრდულ ცენტრს, ჯერ მაინც თუს ვიხმართ, თუმცა გადაწყვეტილია ეს თემები, მაგრამ მე მაინც ზვიადი დამეთანხმება, რომ არ მიყვარს, სანამ ბოლო კადრი არ იქნება, რომ აი ბოლო წერტილი უნდა დავსვათ. მე ვიტყვი დანარჩენს. მხარდაჭერა გამოიხატება იმაში, რომ ახალგაზრდული დეპარტამენტის სპორტის სამინისტროდან ერთ-ერთი დეპარტამენტის ახალგაზრდული კვლევების დეპარტამენტის უფროსი კურირებს ფოთის თემას, რომელმაც დამათვალიერებინა არსებული ახალგაზრდული ცენტრები და მაქსიმალური მხარდაჭერა გამოთქვეს, რომ ჩვენ რაც შეიძლება ფორსირებულ რეჟიმში მოხდეს ჩვენი საერთაშორისო პროგრამა. რაც შეეხება ფინანსურ მხარდაჭერას, ვინ აღმოგიჩენთ მას? აქ საერთაშორისო ორგანიზაციების წვლილი რამდენად იქნება, თუ ბიუჯეტზე იქნება, ადგილობრივ ბიუჯეტზე დამოკიდებული? ძირითადად დიდი ფინანსები ახალგაზრდულ ცენტრს ამ ეტაპისთვის არ ჭირდება. იმიტომ რომ აქ არის მოხალისეობის ინსტიტუტის განვითარება და ახალგაზრდული პროექტების მხარდაჭერა. მე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გამომრჩა, ეს არის სოციალური მეწარმეობა. ანუ ახალგაზრდა ჯგუფის იმ ახალგაზრდებისათვის, რომლებიც დაუსაქმებელი არიან, აი ესე ქუჩაში უწევთ სამწუხაროდ ყოფნა. ან თქვათ რაიმე პრობლემები ქონდათ სხვადასხვა, აი ფსიქოტროპიული ნივთიერებების მოხმარება იყო თუ და სხვადასხვა, ალკოგოლიზმი და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო პროექტები არსებობს მათთვის ამ სოციალური საწარმოების სახით. ჩვენი მთავრობა მხარს უჭერს ესეთ პროექტებს და ჩვენ უნდა მოვიპოვოთ. ანუ ჩვენი ცენტრი ეხლა რა ჩვენ განსაზღვრული გვაქვს ბიუჯეტში, არა ბატონო, სავარაუდოდ დასაწყისისთვის აბსოლუტურად საკმარისია და მე რა თქმა უნდა საერთაშორისო მხარდაჭერა და გარკვეულ ფინანსურ დახმარებას. გრანტების პროექტების დაფინანსების ხრივ გვპირდება ახალგაზრდული დეპარტამენტი. დიახ, გარკვეული პროექტების შემოთავაზებებიც იყოს. ესეი არის, ნუ წინაპირობა არის იმისა, რომ ეს იმდენად კარგი იდეა ზოგადად, ახლა ამის უდიდესი გამოცდილება და ძალიან კარგი შედეგის მონტანი იყო ეს მთელი ისტორია, რაც გამოთუნდაც იგივე
Европа, თუნდაც ამერიკა, სადაც ეს ძალიან მაღალ დონეზე აქვს, პრაქტიკულად არის ყოველდღიური ცხოვრების და რაღაც აი კულტურული თანაარსებობის მაჩვენებელი იმიტომ რომ ახალგაზრდა ახალგაზრდისთვის, რომელიც შემდეგ გაივლის აი ამ ეტაპს, მისთვის საამაყოა, რომ იყო დაუშვათ იმ ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრი, ან სკაუტი იყო ან რაღაცა და ეს ხელს უწყობს თვითონ ახალგაზრდების თვით რეალიზაციას, მათი უნარჩვევების ჩამოყალიბებას, ლიდერული ფუნქციების გამოვლენა და შემდეგ გარკვეულად დამოუკიდებელ ცხოვრების წინაპირობაც არის ეს ახალგაზრდების, ანუ ცხოვრებას უფრო მომზადებულები ხდებიან, საერთო საზოგადოებრივი პასუხისმგებლობა უყალიბდება და უამრავი ისეთი ფაქტორია, რომელიც აი აქ უნდა მოიხაშოს ასე თქვა და აი ამ საერთო ღირებულებებში უნდა აღიზარდოს ახალგაზრდები და განვითარდეს. დიდი მადლობა, მოდი საუბარი გადაცემის მეორე ნაწილში გავაგრძელოთ. ახლა ჩვენს გადაცემაში რეკლამის დროა, დაგველოდეთ მალე დაბრუნდით. ვაგრძელებთ გადაცემას, თქვენ უყურებთ თემას. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ქალბატონი მაია ჩხარტიშვილი და ბატონი სვია ჩუბითიძე. ქალბატონი მაია, ფოთში ხორციელდება მოსახლეობის სტაციონალური დახმარების პროგრამა, ასევე მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა. არის თუ არა რაიმე სახის სიახლე ამასთან დაკავშირებით? ფოთის ბიუჯეტში ძალიან დიდი წილი ეთმობა ჯანმრთელობას და სოციალურ დაცვას. მე ვიცი სხვა ქალაქების დაახლოებით ბიუჯეტი და მოხარული ვარ, რომ პროგრამები, რომლებიც ჩვენ გვაქვს და რასაც აფინანსებთ, ძალიან ესეთი დიდი დიაპაზონის არის. სოციალურ დაუცველი მოსახლეობის კვებით უზრუნველყოფით დაწყებული უფასო სასადილოების გულისხმობა, ასე ვთქვათ, კათარზისებს ზოგადად, დამთავრებული მრავალშვილიანი ოჯახების მატერიალური წახალისებით, მარტოხელა დედები და ასე შემდეგ. მაგრამ მე გამოვყოფდი აი ამ ორ სტაციონარული დახმარების პროგრამას და მე მოსახლეობის მედიკამენტებით უზრუნველყოფას, რადგან მე გავიმეორებ, მე ერთ-ერთ თქვენს გადაცემაში ვთქვი, რომ ჩვენი მთავრობის პირობებში განხორციელდა საყოველთაო დაზღვევების პროგრამა, დაიწყო ამოქმედ და რომელიც რა თქმა უნდა თვითონ ბატონი მინისტრის ბრძანებს, რომ არ არის ის სრულყოფილი ფორმა, მაგრამ ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია. რა თქმა უნდა მწვავე შემთხვევების 100%-იანი დაფინანსება ეს მოსახლეობისთვის ძალიან დიდი შეღავათია, მაგრამ აი ვთქვათ, როგორ მოვიქცეთ, როცა გეგმიური შემთხვევაში ის 20-30%, რომელიც უნდა გადაიხადოს თანადაფინანსებით პაციენტმა, პაციენტს ან მისი ოჯახის წევრებს არ გააჩნიათ. ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სტაციონარული დახმარების პროგრამა, რაც გულისხმობს თანადაფინანსებას. ნუ იგივეს ვიტყოდი დაახლოებით წამლის ვაუჩერსეც, მაგრამ ეხა რაშია პრობლემა, რა მოხდა? არის გარკვეული კრიტერიუმები ამ სამსახურს, შესაბამის სამსახურს ჰქონდა ნორმალური კრიტერიუმები, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გამკაცრებაა საჭირო კრიტერიუმების, რადგან უნდა ისარგებლოს, ჩემი აზრით, ჩვენ არ გვაქვს ფუფუნების საშუალება. მე არ მინდა ჩემმა მოსახლეობამ გაიგოს ისეთ, თითქოს მე რაღაც წინააღმდეგი ვარ, რომ ყველა მიიღოს ეს დახმარება, მაგრამ ჩვენს რეალობაში ეს შეუძლებელია. ჩვენ ვცხოვრობთ აქ, ჩვენს ქვეყანაში, ამ ქალაქში და თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გაათვითნობიეროს ის, რომ თუ მას რაიმე საშუალება გააჩნია, როგორმე დაუთმოს, მოდით ესე ვიტყოდით, მისი წილი აი ამ თანხაში იმ მოქალაქეს, რომელსაც არ აქვს იმის საშუალება, რომ თანადაფინანსებით გაიკეთოს ესა თუ ის. ამიტომ კრიტერიუმები დაახლოებით ესეთი იქნება. სავარაუდოდ ჯერ არ შეთანხმებული ვარ, საბოლოო შეთანხმება არ გვაქვს, რომ კრიტერიუმი იქნება გარკვეული ქულა, პირობითად მოდით ვიტყვი 100 ან 120,000 ქულა და ჩაშლილი ყველაფერი სხვა აქ. სოციალურად დაუცველი თავისთავად, რა თქმა უნდა, ეს ძირითადად შეჭირვებული ოჯახებია. მრავალშვილიანი შეზღუდული შესაძლებლობები, მარტოხელა პენსიონერები, ონკოლოგიური დაავადებების მედიკამენტოზური მკურნალობა და ასე შემდეგ. ანუ ერთი ქუდის ქვეშ, ოღონდ ეს ქუდი ძალიან მკაცრად იქნება განსაზღვრული. ჩვენ ახლა აი ამ თითქმის მზად გვაქვს, მაგრამ დღეს ზუსტად ვერ გეტყვით 100,000 ქულას ავიღებთ თუ 120,000 ქულას. კარგი, და კიდევ ერთი საკითხი, კი ბატონო, ბრძანით და მილიონ ნახევარზე მეც ხარჯავთ ჩვენ მომავალ
წლის, ანუ 2016 წლის. შარშანდელთან შედარებით მეტია თუ ნაკლებია? გაზრდილია. გაზრდილია და ერთი მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ბიუჯეტის 10%-ზე მეც ხარჯავთ ჩვენ ახლა ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფის პროგრამებში და ეს არის ну практикула дохла дедакалахის შემდეგ მეორე მაჩვენებელია მე როგორც მაქვს ინფორმაცია მთელი საქართველოს მასშტაბით იმიტომ რომ ბიუჯეტის მნიშვნელოვანი წილი არის მიმართული სწორედ აი ამ ჯანდაცვის და სოციალურ პრობლემებზე და პრაქტიკულად ახლა თბილისის ბიუჯეტის მოცულობა ძალიან დიდია და შეიძლება თქვა ზოგადად ბიუჯეტის განაწილების დროს თავარი პრიორიტეტი ჩვენთვის არის კომერციული ჯანდაცვა. ბევრს საუბრობენ სპორტული და სახელოვნებო სკოლების რეორგანიზაციის შესახებ. ორივე თქვენგანის აზრია ჩემთვის საინტერესო, როგორია თქვენი პოზიცია ქალბატონ მაია თქვენი დავიწყე. მე ვისურვებდი რომ ჯანდაცვის და სოციალურ უზრუნველყოფას 10%-ზე მეტიც ქონდეს. ეს ჩემი სურვილია. როგორც ამ კომისიის თავმჯდომარის, რა თქმა უნდა, ქალაქში ბევრი სხვა პრობლემა, ძალიან ბევრი პრობლემები მოითხოვს გადაჭრას, მაგრამ მე როგორც ამ კომისიის თავმჯდომარე, როგორც ექიმი, ალბათ ჩემი ასეთი სუბიექტური მოთხოვნა ეს. ეხლა რა შეეხება ზოგადად რეორგანიზაციას? მე რატომ ვახსენე ეს, რომ მეტი იცით რა? მე ვფიქრობ, რომ გარკვეული მონიტორინგი თანხების მიზნობრივ ხარჯვაზე უნდა გამკაცრდეს. უნდა არის მონიტორინგი, რა თქმა უნდა არის, მაგრამ უნდა გამკაცრდეს. რათა ბევრი ესეთი პროექტი. წელს 3 პროექტი გვაქვს. მომავალ წელს მინდა რომ 6 პროექტი. მე ვიცი რომ ჩემი ქალაქის ხელმძღვანელობის აზრით ემთხვევა ჩემს მოსაზრებას და ამ შემთხვევაში ჩვენ უნისონში ვმუშაობთ, რომ გაკეთდეს 6 პროექტი. არა 3, არამედ 6. გვაქვს კიდე რაღაც გარკვეული გეგმები. მაგრამ ამისათვის თითეულმა ფოთელმა, თითეულმა, მოდით ესე ვიტყოდი, აი ჩვენი სხვადასხვა აიპების ხელმძღვანელობა უნდა გაიაზრონ, რომ ეს მათი ბიუჯეტიც არის. და რაც უფრო აი რეორგანიზაციამ კითხეთ და სახელოვნებო სკოლების ინეული თემა, მე ზუსტად ვიცი რომ ეს არაპოპულისტური ნაბიჯია, თუმცა მერიც ქალაქის მერიც ბატონი ირაკლიც აბსოლუტურად მეთანხმება ამ საკითხში და ჩამოუშვა ესეთი ასე ვთქვათ პროექტი არის მისი ინიციატივით გაკეთებული რომ მოხდეს გაერთიანება. რად მე ხა ბევრი შემიძლია ამაზე ვილაპარაკო. დადებითი და უარყოფითი მხარები რომ მიმოიხილოთ ძალიან მოკლედ. მე ვიქნება. ჩემს კარგი იქნებოდა ახლა აქ ოპონენტი ყოლო და ამ თემაზე შეიძლება ალბათ ოპონირების რეჟიმში ესეთი დებატები რომ დადებითი იქნება რა. 13 სპორტული სკოლა, მოდით ესე ვთქვათ და ხელოვნების შემთხვევაში იქ მხოლოდ 4 სახელოვნებო სკოლა გვაქვს, გაერთიანდებოდა ერთი კუდის ქვეშ. გაერთიანება სპორტული გაერთიანებოდა ხელოვნების ცენტრი. ანუ კომუნიკაციაც ჩვენი გაცილებით იოლი იქნებოდა, ვთქვათ, ერთ ადამიანთან, ვიდრე 13-დან ერთ შემთხვევაში და 4 და მეორე, რაც მთავარია. კომუნიკაცია არ არის პრობლემა. მეორე მნიშვნელოვანი თემა ეს არის პასუხისმგებლობა. პასუხისმგებლობა ხარჯების მიზნობრიობასთან დაკავშირებით. აუცილებლად ექნებოდა ერთ ადამიანს. და მე ვფიქრობ, რომ ეს არ უნდა იყოს პრობლემა, იმიტომ რომ სპორტული სკოლების დირექტორებისთვის, რა ვიცი, თუ დამეთანხმება ზვიად, ისევე როგორც ხელოვნების ცენტრის ხელმძღვანელებისთვის, მთავარი თემა არის, თქვათ, ერთ შემთხვევაში სპორტი და მიღწევები სპორტში და ჩვენი თაობის გაჯანსაღებაზე ზრუნვა და არა თქვათ ფინანსები, რომელიც მე არ ვთვლი, რომ ეს მენეჯმენტი უშუალოდ მათი კომპეტენციაა. გამოიწევს თუ არა კადრების შემცირება სახელმწიფო ორგანიზაცია? მე ვთქვი რომ ეს ცოტათი ისეთი არაპოპულისტური ნაბიჯი იქნება, თქო, რა თქმა უნდა მინიმალური. ისიც არ ვიცი ხა, იცით როგორ არის ეს დასალაგებელი ეს თემა, ჯერ კონსენსუსამდე არ ვართ, იმიტომ რომ ვთქვათ, იგივე ბუღალტერი, რომელიც ნუ ხა ყველა უნდა დამეთანხმოს ამ საკითხში, არ ვარ დებატებისთვის მზად, რომ ერთ პატარა სკოლას ერთი ბუღალტერი, აი ესეთი საკუთარი არ ჭირდება. რა თქმა უნდა ეს ბუღალტრები გაერთიანებაში დავასაქმებთ, გაერთიანებასაც ყოლება თავისი, ეს დიდი გაერთიანება იქნება, სადაც ბუღალტერი საქმეთამართველი შემცირება იქნება, მაგრამ მე ვთვლი, რომ ტკივნეული იქნება გარკვეული ჯგუფისთვის, მაგრამ პირველი მე დანარჩენი ფოთელების არჩეულიც ვარ, ეს ერთი. მე პასუხისმგებლობა მაქვს ჩემი პარტიის და ჩემი ქალაქის ხელმძღვანელობის წინაშე და რაც მთავარია. არ არის ფულის დასოკვა,
ჩვენი მიზანი და ესეთ იდეა ფიქსი, მაგრამ ეს ფული დაიზოგება, აღოთ კიდევ ერთხელ არ გეგონოთ, რომ განთავისუფლდებიან ადამიანები, რომლებიც როგორ გითხრათ, აი წვრთნელებს არ შეეხება, უშუალოდ სპორტი და ხელოვნება. ქავტორმა იმოდი ჩაგიკითხები, თქვენებს ძალიან ბევრ საინტერესებს ეს თემა და გკითხავთ. იმ შემთხვევაში თუ მოხდება თუნდაც რამდენიმე ადამიანის სამსახურის გარეთ დარჩენა, ესე დავიტყვი. მოხდება თუ არა ამის ხარჯზე იგივე მწვრთნელებისათვის ან სხვა პერსონალისათვის შრომითიანეს აურების გაზრდა. როგორც ვთქვი, მიზერული ციფრებია, რომ ესე უნდა დამეწყო. მე ალბათ რომ მიზანი იყო მხოლოდ ის, რომ გაუმჯობესებულიყო სპორტული ინფრასტრუქტურა და მოვარჯიშეებისთვის. მე სპორტსმენებს არ ვაბობ, იმიტომ რომ ეს მოვარჯიშე ნაწილია. შემდეგ ყალიბდებია სპორტსმენებად, მათთვის გაუმჯობესებულიყო პირობები სავარჯიშო. თქვენ იცით ძალიან კარგად, რომ არ გვაქვს არ სპორტის სასახლე ბოჭი. ყოფილი სპორტული დარბაზი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ვაპირებთ ამ თემაზეც გარკვეული მონახაზები უკვე არის მუშაობის დაწყებას. ამ ეტაპზე იცით როგორ მინდა გითხრათ, რომ გაუმჯობესდებოდა მათი პირობები. რა თქმა უნდა, წვრთნელის ხელფასი წაიწერდა. მე ხა არ ვარ ამ წუთას მზად და არც ვაპირებ ესე დავასახელო, მოდი ბრჭყალებში დამნაშავეს ვიტყვი, მაგრამ ერთ-ერთი სკოლა, სადაც საქმეთა მართვას გაცილებით მაღალი ხელფასი აქვს, ვიდრე წვრთნელს. რა თქმა უნდა, აქ რეორგანიზაცია საჭიროა, იმიტომ რომ წვრთნელია უშუალოდ. და ამბობთ, რომ უფრო სამართლიანად მოხდება გადანაწილება იგივე ხელფასების. მაგ გარკვეული კითხვები გაჩნდა, ამიტომ მე საკითხი ამ ეტაპზე დროებით შეჩერებული. კი ბატონო. ჩვენი მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი, რომ თანხები დაიხადოს რაციონალურად და სწორად იყოს ეს თანხები განაწილებული და ეს თანხები ასადარმე აქვს მუნიციპალიტეტს, ისე გვინდა აი ამ სკოლებში უშუალოდ შუამდე მივიდეს, ეს აი იმ თაობასთან მივიდეს, რომელიც დღეს მაგალითად დაკავებულია თუნდაც კულტურულ აიპებში, თუნდაც სპორტულ აიპებში. ვარჯიშობენ და უნდათ რაღაც შედეგს მიაღწიონ და რაც შეიძლება მეტი მივიდეს ბავშვთან, წვრთნელთან და იყოს აი რაციონალურად მოხდეს აი ამ თანხებთან. ანუ ხელფასები და სპორტული ინფრასტრუქტურა. აი ეს მატერიალურ-ტექნიკური ბაზა გავაუმჯობესოთ და შესაბამისად მოზრუნავთ. საბავშვო ბაღებთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, რა სიახლეებია, იგეგმება თუ არა მათი ბიუჯეტის გაზრდა, როგორ არის 2016 წლის ბიუჯეტში, რა თანხა ამის მათთვის არის მატება, არის პირიქით ნაკლები თქვათ ბიუჯეტი და კიდევ ერთი, იგეგმება თუ არა პერსონალისთვის სახელფასო ანაზღაურების გაზრდა. მე ვიტყვი, ჯერ რომ 2 მილიონი გვაქვს გამოყოფილი კონდენტელი სააღდელო გარეთიანების გაიზარდა ბიუჯეტში 2 მილიონი 150000 რაღაც მცირედით გაიზარდა. ჯერ ამ ეტაპზე მაინც 2 მილიონი. Ну, აი ცოტა როგორ არის, მოდით ესე ვთქვათ, დღეს მდგომარეობით ეს არ არის საბოლოო ვარიანტი ბიუჯეტის პროექტში 2 მილიონი გასახული. ხელფასებს რაც შეეხება, სავარაუდოდ გაზაფხულზე, ზაფხულის თუ არ მახსოვს ივნისში სავარაუდოდ ხელფასების მატება, რა თქმა უნდა ეს არისო ის მატება, რაც ჩვენ გვინდა საკრებულოს და მერიას, მაგრამ გარკვეული მატება მოხდა. სააღდელო გაერთიანებას ახლა ყავს უფროსი, მე თამამა ჩემილია თქვა, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს, რომ ეს ფული, აი როგორ გითხრათ, წერტილოვანი დარტყმა შეიძლება უწოდო, იმდენად მონდომებულია, რომ ეს ფული მიზნობრივად წავიდეს. პრობლემა ბევრია. ძალიან ბევრია ქალბატონო თეა პრობლემა ბაღში, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში. თქვენ იცით, რომ ფაზისობაზე ერთი ბაღი რეაბილიტაცია ჩაუტარდა საბავშვო ბაღს და საკმაოდ ესეთი კარგ მდგომარეობაში ჩავაბარეთ. ეხლა რაც შეეხება, მე ვისურვებდი და აი შემახსენა ბატონმა ზვიადმა, რომ ცოტათი მოხდება სავარაუდოდ არა 150-113-ამდე, რატომ ეხლა გახდა დამატება თუ რა გულისხმობთ? პრობლემა საიდან მოდის? პრობლემა გამოიწვია იმან, რომ თქვენ იცით, რომ სასკოლო მზაობის პროგრამა, ეს ჯერჯერობით საპილოტია ეს პროგრამა, ალბათ იცით ამის შესახებ, მაგრამ ასაკთან დაკავშირებით ბავშვების რაღაც ნაწილი დაუბრუნდა ბაღს სკოლაში არ მიიღეს. ანუ ახალი კანონი იქნება. ანუ ბავშვების რაოდენობა მიმატა. გარკვეულ წილად პროდუქტზე უმნიშვნელო, მაგრამ მაინც ფასების აწევამ გამოიწვია ეს სხვაობა და ამიტომ ბაღების გაერთიანების უფროსი ჩვენ ვეთანხმებით მას მერიაც და გარკვეულ
მომატებას ითხოვ ჩვენ თანახმავარც ვიეთ, მაგრამ რაღაც დასაზუსტებელია განსაზღვრა. და როგორც მივხვდი, არ განიხილება ამ ეტაპზე სახელფასო ანაზღაურების მომატება. მოდით, ესე კატეგორიულად ნულია, თქვა ავტონომია, იმიტომ რომ ჩვენ ამ საკითხებს განვიხილავთ. მაგრამ ამ ეტაპზე ჯერჯერობით მკაფიოდ არ არის ცნობილი, იმიტომ რომ ბიუჯეტი მუშაობის პროცესშია და ჯერ საბოლოო ვერსია არ აქვს. როგორც კი რაიმე რესურსი მოინახება ამასთან დაკავშირებით ჩვენ ნახავთ რამდენად წინასწარ დებიურებით აღვნიშნე ამ თემაზე საუბარი. კარგით, დაველოდოთ როგორ გადაწყვეტა აღნიშნული საკითხები, იმიტომ რომ ძალიან ბევრისთვის ძალიან საინტერესოა ეს თემა. ბატონო ზუიად, პარკირების ახალ სისტემაზე მინდა კითხოთ, მე მგონი მეტნაკლებად მიმოვიხილეთ ქალბატონო მაია, სოციალური სფერო თუ რამე გაქვთ სათქმელი, შეგიძლიათ ბოლოს დავამატოთ. პარკირების ახალ სისტემაზე მინდა კითხოთ, ბატონო ზუიად, როგორც უკვე გითხარით, ძალიან ბევრი მოქალაქისთვის არის მოულოდნელი და ბევრისთვის გაუგებარი, თუ რატომ თხოვენ ფორმიანი ადამიანები უნიფორმებით უნიფორმებს ჩაცმული ადამიანები რატო თხოვენ მათ გადასახად? რიგ შემთხვევაში 31, რიგ შემთხვევაში 1 ლარს. თან არსად არ არის მითითებული ის, რომ ეს ავტოსადგომი არის ფასიანი. ხარ თუ არა ინფორმირებული ამის შესახებ? ვინ არიან ეს ადამიანები და რატო ვითხოვენ თანხაც მოსახლეობისაგან? როგორც ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი, ახლა მთლად დეტალებში ვერ ჩავალ ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ზოგადად თემას მინდა შევეხო. ქალაქ ფოთში ყველაზე რთულად დგას ეს საკითხი, იმიტომ რომ ძალიან მოუწესრიგებელია საერთოდ ზოგადად, აი აბსოლუტურად, აი მთავარი პრობლემა ალბათ ქალაქში ეს არის, რომ ხშირ შემთხვევაში იგივე ბაზრის მიმდებარე ტერიტორია, რკალი, ცენტრის, ტაძრის მიმდებარე ტერიტორია პრაქტიკულად რაღაც გადაქცეულია მანქანების სადგომად, ხო? ამას ყველაფერს მოწესრიგება ჭირდება და ამ თემაზე დაიწყო მუშაობა, რა თქმა უნდა, მე არ ვარ მომხრე იმის, რომ რაღაც გარკვეული რაღაც ხარვეზებით იყოს ეს პროექტი განხორციელებული, მაგრამ ხარცხმის კურსი რომ არის რიგი ხარვეზები ამ ეტაპზეამასთან დაკავშირებით. არერგვაროვანი შეფასება, მე მასაც გეტყვით, რომ ბევრი კვალიფიკაციაც არის, ნუ ახლა ვამბობ იმას, რომ ზოგადად ქალაქში საკითხი უნდა დარეგულირდეს და მოწესრიგდეს და ის მცირე ხარვეზები თუ არის, მცირეა თუ დიდია, ამას ჩვენ ამ პერიოდში ვნახავთ, აუცილებლად გამოსასწორებელია ეს და ალბათ ის ხელმძღვანელობა მიიღებს იმ გადაწყვეტილებებს, რომ ეს ყველაფერი დარეგულირდეს და მოსახლეობისთვის პირიქით, არა თუ დისკომფორტი შექმნას, პირიქით კომფორტი უნდა შექმნას, ამისთვის კეთდება ეს და ნუ შესაბამისად კიდევ ეს არის გარკვეულწილად ქალაქის ბიუჯეტში დამატებითი შემოსავლის წყარო, რომელსაც არალეგალურად გარკვეული პიროვნებები, აბსოლუტურად არამკითხე გამგეები თვითნებურად იღებენ პრაქტიკულად თქვენ მთელი წლების მანძილზე იგივე ფაზის. მაგრამ ძალიან ბევრი მოქალაქეს გნებავთ, მეც მაქვს განცდა, რომ ანალოგიური გრძელდება დღეს, არსად არ არის მითითებული, რომ არის ფასიანი ავტოსადგომი და ხდება თანხების იდეალურად მოქალაქეს. იმედი მაქვს, რომ გადახედავს ხელისუფლება აღნიშნულ თემას. ეს სამსახური ახლაყალიბდება და რა თქმა უნდა ყველა ხარვეს გამოასწორებენ, იმიტომ რომ უნდა მოწესრიგდეს ეს ერთ და სამუდამოდ ქალაქში. კარგით, გუშინ დააკავეს ფირმა ხიდის ხელმძღვანელი, ეს არის ფირმა, რომელიც ახორციელებდა სტადიონის მშენებლობას, მას სტადიონის რეაბილიტაციისათვის გამოყოფილი 9.5 მილიონის მითვისებაში დებენ ბრალს. რა ბედიელი სტადიონს გაგრძელდება თუ არა სამუშაოები და ზოგადად რა შეგიძლიათ ამ თემასთან დაკავშირებით გითხრათ? ზოგადად არავის არ უხარია ნებისმიერი პიროვნების დაკავება და მეც ნამდვილად ძალიან შეშფოთებული ვარ და გულდაწყვეტილი ვარ ამფაქტთან დაკავშირებით, მაგრამ ზოგადად არის საკითხები, რომელსაც უნდა გაეცეს კონკრეტული პასუხი. ანუ კომპანიამ, რომელმაც ჩვეულებრივად ეს ელექტრონული ტენდერია, ღებულოს მონაწილეობას, არის აი ამ ტენდერში ჩამოთვლილი ტექნიკური პარამეტრები, რაც მან უნდა გაითვალისწინოს, ღებულოს მონაწილეობას, აფორმებს ხელშეკრულებას და უშუალოდ კონკრეტულად მუნიციპალიტეტთან და შემდეგ აი ამ პირობებს არასრულებს და პრაქტიკულად პირდაპირ გეტყვით, ახლა არ მინდა ცუდი ჟარგონი ხმარო, მაგრამ გადამგდები გამოდის, ხო? და ჩვენი პასუხისმგებლობა გვაქვს ჩვენი მოსახლეობის წინაშე, როდესაც ჩვენ ვეუბნებით მათ, რომ აი ამ პერიოდში ჩვენ ეს პროექტი უნდა დავამთავროთ და ამ დროს ძალიან არასწორად და უწესოდ იქცევა და უშუალოდ ჩვენი კონტრაქტორი ფირმა, ხო?
ჩვენ სასამართლოში ვიჩივლეთ ამასთან დაკავშირებით, გაუწეთეთ ხელშეკრულება, რა თქმა უნდა, უკვე მეტი სატანა არ შეიძლებოდა. Და დღეს ჩვენ გვაქვს 25-10,000 ლარზე. Ანუ პირველ ეტაპზე ეს არის ბანკთან ურთიერთობა, ანუ რომელიც იყო გარანტორი, ანუ იქიდან უნდა დაბრუნდეს ეს თანხა და შემდეგ უკვე ეს მარტო ფოთის თემასთან დაკავშირებით ეს პირობა. მაგრამ ერთ-ერთი თავი ეს არის, რომ კიდევ რამოდენიმე ფაქტია ასეთი გამოვლენილი და ერთ-ერთი არის მათ შორის ფოთი და ჩვენ ძალიან სამწუხარო ფაქტია, რომ დააგავეს, მაგრამ ალბათ სამართალდამცავი ორგანოები თავიანთი მუშაობის შედეგად დააგვიანონ ჭეშმარიტებას. სტადიონის თემაზე საუბრობდით და ბარემ კითხავთ ფოთის კოლხეთთან დაკავშირებით, მინდა კითხოთ, გუნდი არის ძალიან სერიოზული პრობლემის წინაშე, მათ აქვს დაფინანსების პრობლემა. ცოტა ხნის წინ ისინი ხელისუფლებასაც შეხვდნენ ამასთან დაკავშირებით. ხელისუფლების მათი პრობლემების შესახებ რას აპირებთ, როგორ წარმოგიდგენია მისი მოგვარება? მას სტადიონთან დაკავშირებით იმას ვიტყვი, რომ არ ეგონოს არავის, რომ ახალ ეს ხელშეკრულება გავწყვეტეს, სტადიონის მშენებლობა არ გაგრძელდება, ასე ნამდვილად არ არის. მიდის მთავრობასთან მოლაპარაკება, რომ ერთ-ერთთან მოლაპარაკებით, მთავრობის ნებართვით, ან სხვა ფორმით აუცილებლად გაგრძელდება სტადიონის მშენებლობა უახლოეს ხანებში და რაც შეეხება ჩვენს ბიჭებს, ჩვენ კოლხეთის ფეხბურთელებს, ადმინისტრაციას, რომლებიც ახლა ჩაუხრელად იწვიან და გარკულ შედეგებსაც აღწევენ, ახლა იმ წირი დაფინანსებით, რაც ქალაქს გააჩნია და რაც გამოყო, იმიტომ რომ საერთოდ ფეხბურთი ეს არის ყველაზე ძვირადღირებული სპორტი. ამის ასე ვქვათ ტვირთვა ისეთი მცირე ბიუჯეტიანი ქალაქის, როგორიც ფოთია და დაუსახო რაღაც გრანდიოზული მიზნები. თუმცა ძალიან ბევრ ქალაქში საკმაოდ წარმატებულად ახერხებენ გუნდები. ნუ ჩვენი გუნდიც გარკვეულწილად წარმატებით გამოდის ასე თუ ისე, არაუშავს გოლის სერია. მე მაქვს ხედულებაში ხელისუფლების მხარდაჭერა, საკმაოდ დიდია ფოთი იმისათვის და საკმაოდ ისეთი წარსულის მქონე ქალაქის ის ფოთზე ფეხბურთის აკვანს უწოდებენ და გამოდის ისე, რომ შესაძლოა ქალაქში საერთოდ არ იყოს სტარტგამისათვის. ის სიონი, სადაც მაგალითად მუნიციპალიტეტი მილიონ ლარზე მეც დებს, ხო? მათ სხვა სპორტული გუნდები, კლუბები არ ყავთ, გამიგეთ? და ანუ მთელი თანხა თითქმის მიმართულია სწორედ ფეხბურთზე. ვიტყვით რომ აი სპორტული სკოლები, აი ამაში ჩვენ ვართ ჩემპიონები, რომ ჩვენ ფოთის ბიუჯეტის ვიადი მაპატიებს ახლა რომ ჩავეჭერი, აი ამდენი დაფინანსება. თბილისში თქვენ როგორ თითით, არც ერთი სპორტული სკოლა არ ფინანსდება. არც ერთი. ამიტომ ჩვენ აი ამ ხრივ ვართ ერთ-ერთი ლიდერები სპორტული სკოლების და ხელოვნების სკოლების დაფინანსებაში. ჩვენ დაახლოებით 4 მილიონ ნახევრად. ძალიან დიდი ფული. ამიტომაც მე ხო უკაცრავად ბანოზვიათ რომ შეგაწყვეტინეთ, ანუ ესე დასარეგულირებელია ალბათ, მაგრამ ნუ ხა აქ ცოტა რთული არ მომერიდება იმის თქმა, რომ ძალიან სიღრმეებში ვერ ყვევი და შეიძლება ვიყო დილეტანტი ამ სფეროში, მაგრამ გეტყვით ერთ წლების განმავლობაში და ყოველთვის ფოთში იყო, არსებობდა ფოთის კოლხეთი, იყო პერიოდი, როცა მათ ჰქონდათ დაფინანსების პრობლემები, მაგრამ არასოდეს არ ყოფილა. ყოველ შემთხვევაში მე ვერ ვიხსენებ შემთხვევას, როცა ხმამაღლა ისაუბროთ იმის შესახებ, რომ შესაძლოა გუნდმა არსებობა შეწყვიტოს. ბოლო დროს ამაზე არის ალბათონთია, მე სულ რამოდენიმე წლის წინანდელ ამბავსაც გაგახსენებ. მოდი დღევანდელზე ვისაუბროთ. გაბედი ელი და როგორია? გროშების გულისთვის დატოვეს გუნდი უმაღლესი ლიგის მიღმა პრაქტიკულად და ბევრი ისეთი ნაკლოვანებები ქონდა. კარგი, ეხლა რაბედი ელის ჩვენ ახლა ჩვენ შეუძლია ხელისუფლებას მათ პრობლემებს დაკავშირებით მივიღეთ გადაწყვეტილება მათთან შეხვედრა, ჩვენ გარკვეულად მცირედით დავეხმარეთ გუნდს, რომ რაღაც ელემენტარული გარკვეულად რაღაც საფრთხე ხო და რაღაც ელემენტარულად დაგვეფარა, იმიტომ რომ ჭირდებოდათ ბიჭებს და ახლა მიდის ბანკთან მუშაობა თვითონ კლუბის ხელმძღვანელობის მიერ, ესე იგი რომ აიღონ ჩვეულებრივად სესხი, რომელსაც შემდეგ მუნიციპალიტეტი აიღებს თავის თავზე აი ამ პასუხისმგებლობას და დაახლოებით 300,000 ლარი ყოფნის ყველა იმ ვალდებულებებს, რაც ფეხბურთელების წინაშე აქამდე იყო დაგროვილი და ახალ წლამდე, ანუ წლის ბოლომდე, ასე ვთქვათ 31 დეკემბრის ჩათვლით, რაც დაგროვდება მომავალში, დათვლილია და ანგარიშებულია 300,000. ანუ ამბობთ, რომ ეს პრობლემა მალე გადაიჭრება. ჩავეტევით და მიდის უბრალოდ ბანკთან მოლაპარაკება სესხის აღებასთან დაკავშირებით, ადრე
იყო რომ თავრო მერიას ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას ჭირდებოდა საკრებულოს თანხმობა და უშასესხთან დაკავშირებით. ახლა ცოტა გართულებულია ეს თემა, კიდევ მთავრობისგან ჭირდება ასე ვთქვათ თანხმობა და ესეთი დეტალებია მოსაგვარებელი და პრაქტიკულად ჯერ პირველ რიგში თვითონ კლუბის ხელმძღვანელობამ გარკვეული სამუშაოები უნდა ჩაატაროს ამასთან დაკავშირებით და ჩვენგან აქვთ აბსოლუტური მხარდაჭერა და თანხმობა. თუმცა დავიტყვი საფეხბურთო კლუბ კონკრეტთან დაკავშირებით, რომ დაუშვებელია. მე ვთვლი, რომ ფოთი, როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს იყო ფეხბურთის აკვანი. არაფერს ვამბობ ისეთ ფეხბურთელებზე, ისეთი მნიშვნელობის, როგორც მაგალითად ბორის პაიჭაძე ყავდა, წარმოუდგენელია ფოთი ფოთის კონკრეტის გარეშე. რა თქმა უნდა, და ყველაფერს ფაქტი ერთი, ეცით რა, მართლა მუშაობთ ამ თემებზე, ისე მართლა რაღაც სხვა რეჟიმში ვეძებთ ამ თანხებს და კიდევ ერთი დავამატებდი ეს ვიადის ნებართვით, რომ დაახლო სავარაუდოდ გაზაფხულისთვის, სავარაუდოდ უნდა ამუშავდეს, იცით თქვენ რომ ფეხბურთის ფედერაციაში შეიცვალა ხელმძღვანელობა და სავარაუდოდ უნდა ამუშავდეს პროგრამა, რომელიც როგორც ფიქრობენ გარკვეულ მატერიალურ მხარდაჭერასაც აღუდგა. მოახერხებს გუნდის საქმეს. ჩვენ თანამდებობაზე არ ჩემდეგავით უდუარს, მაგრამ ეს არ იქნება საკმარისი. კლუბ შეუქმნის და მე კიდევ ვამბობ, აი ხა მე და თქვა რომ ფოთის კოლხეთი თქო ეს არის ჩემპიონი გუნდი, იმიტომ რომ ვერც ერთი ქალაქი, აი ვერავინ ვერ მეტყვის დღეს საქართველოში კლუბი რომელსაც აქვს და ესეთი პატარა დაფინანსება. კლუბი რომელსაც არ აქვს საკუთარი სტადიონი. თქვენი ხო ფეხბურთელებში ცნობილი ფრაზა რომ საკუთარი კედლები გეხმარებიანო, ანუ მაყურებელს გულისხმობთ და გამხნევებას. ეს არ აქვს და მაინც ინარჩუნებენ. არა მხოლოდ ინარჩუნებენ უმაღლეს ლიგაში ადგილს, არამედ ამ ფონზე მართლა ჩემპიონები არიან. ამიტომ ყველა ჩვენთაგან ის ვალია და მათ შორის მერი საკრებულოს თავმჯდომარე თელი ხელმძღვანელობა გვერდჩუდგას. ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და თუ გსურთ რაიმე დამატება შემიძლია დაგითმოთ ეთერი. მე ვიტყოდი რომ ჩემს ძვირფას თანამოქალაქეებს მინდა აგუთქვა, მინდა ვუთხრა რომ ჩვენ მერიაც და საკრებულოც მუშაობთ არ მეშინი ამისი თქმა ის ზოგჯერ 24 საათიან რეჟიმში, რომ რაც შეიძლება მეტი სიკეთე ქალაქისთვის გაკეთდეს. თუმცა ბიუჯეტი მაინც მწირია, სამწუხაროდ ეს ჩვენი რეალობაა და თქვენიც და აი ამ ბიუჯეტის ფონზე რა შეიძლება მეტი სიკეთე თითეული ფოთლისთვის. ამაზე ვმუშაობთ და იმედი მაქვს რომ შეთანხმებული მუშაობის შედეგი იქნება, რომ თუნდაც 3-4 ახალი პროექტი, აი ესეთი ჩვენ არ ვილაპარაკეთ მალთაყვის პროექტზე, არ ვილაპარაკეთ თქვათ კანალიზაციასთან დაკავშირებით, ეს არის მოაკოდიდებული შეფერდა ნავსადგურმა კი ბატონო, მაგრამ ჩვენ მუშაობთ ახალ ამბებში, გვექნება სპეციალური სიუჟეტი და მოსახლეობას ექნება საშუალება შეიძლება საჯარო განხილვა მოხდა დღეს ჩვენი ბიუჯეტის და იქ თვალნათლივ არის რომ სარდი ბიუჯეტი ასე ვთქვათ, გაიზარდა ბიუჯეტი, იმიტომ რომ ამაზე გავლენა იქონია საშემოსავლო გადასახადის გარკვეული ნაწილის, ანუ ინდივიდუალური წარმეებიდან ამოღებული და ფიზიკური პირებიდან ამოღებული საშემოსავლო გადასახადი რჩება ადგილობრივ ბიუჯეტში, ამან მცირედით საშუალება მოგცა რომ გაგვიზარდა საკუთარი შემოსავლები ქალაქის და ეს გარკვეულწილად სასურველი კიდევ რომ გაიზარდოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც ჭირდება ჩვენ ქალაქს და ჩვენ მზად ვართ, რომ ყოველი თეთრი მივიდეს თითოეული ჩვენი მოქალაქეებზე, რაციონალურად დაიხარჯოს ეს და მიზან მიმართოს. ნავსადგურის განვითარების შესახებ ასევე 2016 წლის ბიუჯეტის თაობაზე ჩვენ ახალ ამბებში ჰქონდა მომზადებული სიუჟეტი და ვგონებ მაყურებელმა მათი საშუალებითაც შეიტყო ამ თემების შესახებ. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ იმისთვის, რომ მოიცალეთ და მოხვედით. ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია შეიტყო ჩვენმა მაყურებელმა თქვენი მეშვეობით და ამ გადაცემის მეშვეობით. წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელს პარასკევამდე ვშთობებით. გმადლობთ ყურადღებისთვის.